ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მასშტაბური მარკეტინგული კამპანია მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან მედია პლატფორმაზე გრძელდება. ადმინისტრაციის ორგანიზებით და Bloomberg-ის მოწვევით პოპულარული გადაცემის Sorted Food-ის ორი წამყვანი საქართველოში იმყოფება. ისინი საქართველოს ტურისტული პოტენციალის, ღვინის, გასტრონომიის, ცხოვრების წესის და სათავგადასავლო ტურიზმის შესახებ ორ ვიდეორგოლს ამზადებენ. გადაღებები თბილისში, თელავსა და წინანდალში მიმდინარეობს. Bloomberg-ის აუდიტორიის დიდი ნაწილი მაღალშემოსავლიანი ადამიანებისგან შედგება. კამპანიის მიზანია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მაღალმხარჯველი ტურისტების მოზიდვა. საქართველოში იმყოფებიან ცნობილი ბრიტანული გადაცემის Sorted Food-ის წამყვანები, რომლებიც მაყურებელს მთელ მსოფლიოში უყვებიან საქართველოს შესახებ. მთავარი პროდუქტი, რითაც საქართველოს წარმოვაჩენთ, არის ღვინო, გასტრონომია, სათავგადასავლო ტურიზმი. იცით, რომ ბრიტანეთი არის ერთ-ერთი სამიზნე ბაზარი საქართველოსთვის, შესაბამისად, საქართველოს პოპულარიზაცია როგორც ბრიტანეთში, ისე ევროპის მასშტაბით, სადაც Bloomberg-ი არის ერთ-ერთი პოპულარული არხი, ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოში Bloomberg-ის გადამღებ ჯგუფთან და გადაცემა Sorted Food-ის წამყვანებთან ერთად ვიმყოფები. ვმუშაობთ საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციის სარეკლამო კამპანიისთვის. უნდა წარმოვაჩინოთ საქართველოს საუკეთესო ტურისტული პროდუქტები, გასტრონომია და კულტურა, რომელიც განთავსდება Bloomberg-ის საინფორმაციო პლატფორმებზე. მოგვწონს ის მასალა, რაც ჩვენ ვიზიტის დროს გადავიღეთ და დარწმუნებულები ვართ, რომ ეს კარგად იმუშავებს, რათა უფრო მეტმა ადამიანმა იმოგზაუროს საქართველოში.